ქვეყნის მასშტაბით განვითარებული დღის მთავარი თემები თეთერს თბილისის სტუდია განაგრძობს. მოგესალმებით, გიერთდები თბილისის სტუდიით, მე გიგა აბულაძე ვარ. Საპროტესტო აქციები ქუჩაში და დიალოგი მთავრობასა და ოპოზიციას შორის. Რამდენად მიღწევადია მოლაპარაკებების მაგიდის ირგვლივ ოპოზიციური პარტიების და ქართული ოცნების ხილვა მაშინ, როცა ოპოზიციური პარტიები პარლამენტში შესვლაზე კვლავ უარს ამბობენ და არც აქციების შეწყვეტას შეჩერებას გეგმავენ. ოპოზიციის სამოქმედო გეგმა და ქართული ოცნების პოზიცია. დეტალები ანიარევაძის სიუჟეტში. Რა შემთხვევაში ხედავენ პოლიტიკური პარტიები დიალოგის შესაძლებლობას, რა ხდება ოპოზიციაში და რა ამბობენ ქართულ ოცნებაში. Მაშინ როცა ოპოზიცია დიალოგის შესაძლებლობას მხოლოდ იმ შემთხვევაში ხედავს, თუ კი განხილვის თემა ვადამდელი არჩევნების დანიშნა იქნება, ხელისუფლებას ეს პროცესი მხოლოდ არჩევნების შედეგების აღიარების შემთხვევაში წარმოუდგენია. ოპოზიცია ერთიანია პარლამენტის ბოიკოტის, ვადამდელი არჩევნების მოთხოვნისა და ქუჩის საპროტესტო აქციების გეგმასთან დაკავშირებით. გუშინ 4 ოპოზიციური პარტია ევროპული საქართველო ლელო სტრატეგია აღმაშენებელი და გირჩი სამპუნქტიან სამოქმედო გეგმაზე შეთანხმდა. გირჩი პარლამენტში შევა იმ შემთხვევაში, თუ ოპოზიციაში და საზოგადოებაში გაჩნდება აზრი, რომ პარლამენტში შესვლა არ ნიშნავს სიყალბეში მონაწილეობას, ამბობს გირჩის ერთ-ერთი ლიდერი ვახტანგ მეგრელიშვილი. მან აღნიშნა, რომ გაუგებარია, როგორ შეიძლება დიალოგზე უარის თქმა, თუმცა აქვე განმარტა, რომ ქუჩა დემოკრატიული პროცესის ნაწილია და მასში პრობლემას ვერ ხედავს. აი ეს არის მთავარი ალბათ კრიტერიუმი, როდესაც ჩვენ გვეცოდინება, რომ პარლამენტში მართლა მივდივართ სალაპარაკოდ და არა რაღაც როლის შესასრულებლად. ინფორმაცია დაგვიგროვდა, ანუ ვიცით პრობლემების შესახებ. ეხა თუ სურვილი იქნება პოლიტიკურად გადაჭრის ამ პრობლემის, ყველა არგუმენტი მაგიდაზე უკვედეებს. ანუ ჩვენ შესაძლებელია პოლიტიკური შეთანხმება იქნას მიღწეული ისეთი, რომელიც მეორე ტურებს მიცემს შესაძლებლობას კიდევ ერთხელ, აი ფაქტობრივად მეოთხედ დავრესტარტებთ. Რა შემთხვევაში შევლენ დემოკრატები პარლამენტში? ამაზე ბურჯანაძე დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერის აზრი ასეთია. ქუჩაში დგომა, იმათეს წყლის ჭავლით და სხვადასხვა ხაზე გაწუწვა თუ მოწამლა, ვის სირდება? ჩვენ ყოველთვის მომხრე ვიყავით საპარლამენტო ცხოვრების და ესეც უნდა იყოს ერთხელ და სამუდამოდ დავამთავროთ ეს ქუჩაში დგომები და კარვების დაცემა და შიმშილობა და სხვა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ის მოთხოვნები თუ იქნება დაკმაყოფილებული და ჩვენ გავიტანოთ და დარწმუნებულიოთ, რასაც ჩვენ აბსოლუტურად ლეგიტიმურად ვახმოვანებთ, ეს უფრო განმუხტავს, ვიდრე ის ვიღაცა რომ პარლამენტში შევიდეს და პარლამენტის ტრიბუნასთან დადგეს. ეს არაფერს არ შეცვლის. განმეორდება ისევ ის, რაც მეორდებოდა, ტოტალური გაყალბება ცესკოს მხრიდან. ჩვენ დიალოგი რაღაც ჰაეროვან საკითხებზე არ გვექნება, კონკრეტულ პრობლემებზეა საუბარი, რაც ამარჩევნებმა მოიტანა და ამარჩევნების შედეგს არ ეთანხმება ოპოზიცია, ამბობს სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერი. ნებისმიერი მოლაპარაკება რო შედგეს, დიალოგი რო შედგეს, ჩვენ უნდა ვიცოდეთ რაზე ვსაუბრობთ, ხო? ჩვენ ახლა რომ დავიწყოთ, მივიდეთ და დავიწყოთ იმაზე საუბარი, რომ ხუთი უბანი გადავითვალოთ, ხო? არასერიოზულია რა ამ საარჩევნო თვალსაზრისით. ჩვენ ხო მოთხოვნები ჩამოყალიბებული გვაქვს პოლიტპატიმრები, საარჩევნო ადმინისტრაცია, ხელახალი არჩევნები. მე არც ერთი სხვა საკითხი არ მომისმენია ხელისუფლების მხრიდან, როცა ამობენ დიალოგიო, რა საკითხებზე, აი რაზე უნდა დიალოგი, რომ უბრალოდ დაუჭდეთ მაგიდასთან და ვისაუბროთ? ოპოზიციური პარტიების პრინციპულობის შესახებ საუბარი გუშინ გრიგოლ ვაშაძის განცხადებამ გააქტიურა. ნაციონალური მოძრაობის ლიდერმა პოლიტიკურ პარტიებს მიმართა, რომ პროცესი მოლაპარაკებების მაგიდასთან გადაიტანონ. თუმცა განცხადება მალევე თავიდან დამატებით განმარტა და გამოყო არჩევნების შედეგების მიუღებლობა. არ შევდივართ პარლამენტში და არც მეორე ტურში ვიღებთ მონაწილეობას, გვეუბნებიან ნაციონალურ მოძრაობაში. ქართულ ოცნებაში გამორიცხავენ არჩევნების შედეგების გადახედვასა და ხელახალი არჩევნების დანიშნვის შესახებ დიალოგს. ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი ირაკლი ყობახიძე ამბობს, რომ ოპოზიციას თავისი ულტიმატუმები არ გაუვა. რა შეეხება ულტიმატუმს იმასთან დაკავშირებით, რომ ჯერ უნდა დაინიშნოს ხელახალი არჩევნები თუ რაღაც და მერე დასხდებიან მაგიდაზე, ეს არის სწორედ არასწორი საუბარი ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მიმართ და ქართული საზოგადოების მიმართ. შესაბამისად, მათ უნდა შეიცვალონ გუნებრივია საკუთარი მიდგომა ასეთ ხოთა ჩვენ მუშაობთ ამასთან დაკავშირებით, რომ ისინი სწორ გზაზე დავაყენოთ. დიალოგი უალტერნატივო გამოსავალია საერთაშორისო პარტნიორებისთვის. ევროკავშირის ელჩი საქართველოში კარლ ჰარცელი ბოლოდროინდელ დიალოგისკენ მოწოდებებს ტვიტერზე გამოეხმაურა.
მივესალმებით პოლიტიკური ლიდერებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების ბოლოდროინდელ მოწოდებებს დიალოგისკენ. გადაიჭრას არსებული გამოუვალი მდგომარეობა და გამყარდეს დემოკრატიული დღის წესრიგი. Paralelurat opozitsia saerto shetankhmebit manifestatsiis shemdgom nabijebs gegmaus. Shvidobiani protesti Tbilisshi 14 da 21 noembers igegmeba. საქართველოს რუსეთ სამშვიდობოების კონტინგენტის მთიან ყარაბაღში გადასაყვანად საჰაერო სივრცე გაუხსნა. ინფორმაციას პრემიერ-მინისტრის სპეციალური წარმომადგენელი რუსეთთან ურთიერთობების საკითხებში ზურაბ აბაშიძე ადასტურებს. მისივე სიტყვებით, გადაწყვეტილება სომხეთისა და აზერბაიჯანის მომართვის საფუძველზე ეროვნული ინტერესების გათვალისწინებით მიიღეს. ზურაბ აბაშიძე არაზუსტებს დროს თუ როდის მიიღეს აღნიშნული გადაწყვეტილება. დღეს გუშინ ახალი მიღებული გადაწყვეტილება, ამბობს ის. აბაშიძე ასევე არ გუპასუხობს კითხვაზე, თუ რა ვადით შეძლებს რუსეთის სამხედრო ავიაცია ქართული საჰაერო სივრცის გამოყენებას. ის ასევე გვეუბნება, რომ არ ფლობს ინფორმაციას, თუ რატომ უარყო თავდაპირველად საგარეო საქმეთა სამინისტრომ გავრცელებული ინფორმაცია. 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც საქართველოს საჰაერო სივრცე რუსული სამხედრო თვითმფრინავებისთვის გაიხსნა. მის ინფორმაციით, ფრენები გარკვეული შეზღუდული პერიოდის განმავლობაში გაგრძელდება. მოცემულ ეტაპზე საკითხის აქტუალობისა და მშვიდობის დამყარებისთვის შეზღუდული დროის გათვალისწინებით, როგორც აზერბაიჯანის, ასევე სომხეთის მხარეს მოთხოვნის საფუძველზე, გამონაკლისის სახით, რუსი სამშვიდობოების კონტინგენტის ნაწილი წინასწარ შეთანხმებული გასასრული პერიოდით გადაყვანილი იქნება დაპირისპირების ზონაში საქართველოს საჰაერო სივრცის გამოყენებით. ამის შესახებ ჩვენი პარტნიორები ინფორმირებულები არიან. მომავალში არის კიდარა ეხლა, რომ უშეთო თქვასო, მას ხო გამატარეთ, ხა თუ არ მატარეთ სიტყვაზე. ამიტომ ეს პრაქტიკა, რაც საქართველომ ეხლა დაუშვა, ანუ ბაკოსა და ერევნის თხოვნა, ეს პრაქტიკა გაგრძელდება და მომავალშიც ჩვენი მეზობელი და მეგობარი სახელმწიფოების ინტერესი და გამომდინარე, თუმცა ერთობლივი, ხაზოს ერთობლივი თხოვნა, მასში შეიძლება მოხდეს ამ ტიპის ჰაერის გახსნა, არ გამოურთავა გამ. ის რომ რუსეთს მოეწონოს ეხლა ეს ურაკარკი ასე და მე მომავალში პირდაპირ გთხოვოს, მე მგონი საქართველო ისე პრინციპულ უნდა იყოს მომავალში რუსეთს მიმართ, როგორც დღემდე იყო პრინციპული. სომხეთში 17 პარტია ანტისამთავრობო აქციას მართავს. პარტიები ომის დამთავრების შესახებ მთავრობის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას აპროტესტებენ. მომიტინგეები ომის დასრულების შეთანხმებაზე ხელმოწერის გამო პრემიერ-მინისტრის ნიკოლ ფაშინიანის გადადგომას ითხოვენ. მასობრივი საპროტესტო აქციის ფონზე ფაშინიანის გადადგომას არ გამორიცხავს სომხეთის ვიცე-პრემიერი ტიგრან ავინიანი. თუმცა მისივე თქმით ხელისუფლება მკაცრად დაუპირისპირდება სახელმწიფო გადატრიალების მცდელობას. სომხეთში მიმდინარე მოვლენების პარალელურად თურქეთსა და რუსეთის პრეზიდენტები ხელშეკრულების გაფორმებას მიესალმებიან. ერდოღანმა და პუტინმა სატელეფონო საუბრისას გადაწყვეტილება კონფლიქტის მოგვარების სწორ ნაბიჯად შეაფასეს. მედიის ცნობით, სატელეფონო საუბრის დროს ერდოღანმა ყარაბაღში რუსეთთან ერთად სადამკვირვებლო ცენტრის დაფუძნებაზე ისაუბრა, რომელიც მისი თქმით ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმის დაცვას გააკონტროლებს. რეგიონში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით საქართველოს პრემიერ-მინისტრი ტელეფონით ესაუბრა ნიკოლ ფაშინიანს და აზერბაიჯანის პრეზიდენტ ილჰამ ალიევს. მთავრობის ცნობით, ორივე მხარე ფიქრობს, რომ სამშვიდობო პროცესის დაწყებას ხელს შეუწყობს რეგიონში სტაბილურობას. სამი ქვეყნის პრეზიდენტებს შორის მთიან ყარაბაღში ომის დასრულების შესახებ შეთანხმება 9 ნოემბერს გაფორმდა. შეთანხმება ყარაბაღში რუსეთის ეგრეთ წოდებული სამშვიდობო ძალების 5 წლით ყოფნას ითვალისწინებს. მანდატის შემდგომი 5 წლის ავტომატური გადავადების გარანტიით. დოკუმენტი სადავო ტერიტორიების აზერბაიჯანისთვის გადაცემას გულისხმობს. საბრძოლო მოქმედებები ყარაბაღში 27 სექტემბერს განახლდა დაახლოებით. 1.5 თვიანი დაპირისპირების შემდეგ კონფლიქტი ამ სამხრივი შეთანხმებით შეწყდა. საქართველოში კორონავირუსის ოფიციალურად დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა 2911-ით გაიზარდა, კვლავ 2000 საჭარბებს გამოჯამრთელებულთა რიცხვი. გარდაცვალების ოფიციალური მაჩვენებელი კი ქვეყანაში ვირუსის გავრცელების დღიდან ყველაზე მაღალ ნიშნულზე ავიდა. საქართველოში COVID-19-მა 24 საათის განმავლობაში 55 ადამიანი იმსხვერპლა. ეპიდსიტუაციის გათვალისწინებით მთავრობამ რიგი კვლავების განხორციელება COVID სასტუმროებისა და ბინაზე მკურნალობის პროცესშიც დაიწყო. თბილისის სტუდია ჯანდაცვის დეპარტამენტის პროგრამების სამართულოს უფროსმა განუცხადა, რომ COVID სასტუმროში მყოფ ყველა პაციენტს ეგრეთ წოდებული დიმერის და სისხლის საერთო ანალიზები უტარდებათ. ბინაზე მყოფ COVID დადასტურებულ პაციენტებს კი გამოკვლევის შესახებ გადაწყვეტილებას ოჯახის ექიმი მიიღებს.
ადამიანზე მოყვირებს, რომელსაც ასევე საჭიროების შესაბამისად ექიმის დანიშნულებით ჩაუტარდებათ გარკვეული კვლევები, რა თქმა უნდა ეს კვლევები უნდა იყოს აუცილებლად გათვალისწინებული კოვიდის მასის პროტოკოლი. რამდენიმე ეს თავად კლინიკები უზრუნველყოფენ ამ ელექტრო ტრანსპორტირებას, თავად პაციენტები შეძლებენ რომ გადაადგილდნენ კლინიკების მიმართულებით, რათა ვერსიაც კიდევ რომ იქნება საკავად გამოყოფილი ეს თქვა ტრანსპორტი ან ტაქსი ან ამ კოვიდ პაციენტებისათვის და ამ მასში შეძლებენ გადაადგილებას. ნუ ყოველ შემთხვევაში უახლოეს დღეებში იქნება ეს ინფორმაცია დასრულებული. საქართველოს ნაკრების ფეხბურთელებს ხუჩა კვარაცხელიას და ლევან შენგელიას კორონავირუსი დაუდასტურდა. განცხადება საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია ავრცელებს. საქართველოს ნაკრები 12 ნოემბერს ჩრდილოეთ მაკედონიასთან ერთა ლიგის დეჯგუფის ფინალურ მატჩს გამართავს. გამარჯვებული ნაკრები 2020 წლის ევროპის ჩემპიონატზე ითამაშებს. წარმატება უსურვოთ ხვალინდეთ თამაში ჩვენს ნაკრებს. უცხოეთის სიახლეები მოკლედ. COVID ინფიცირებულ პაციენტებში მაღალია ფსიქიკური აშლილობის განვითარების რისკი. ასეთია ოქსფორდის უნივერსიტეტის მიერ ჩატარებული კვლევის დასკვნა. მკვლევარებმა შეერთებულ შტატებში 72,000 ადამიანის სამედიცინო ჩანაწერი შეისწავლეს. კვლევის თანახმად COVID-19-ზე დადებითი ტესტირების შედეგად სამ თვეში 5-დან 1-ს, ანუ 18% ფსიქიატრიული დიაგნოზი აღმოაჩნდა. ლოკდაუნი ამ სიტყვას წელს კოლინზის ლექსიკონში ყველაზე ხშირად ეძებენ. კოლინზის განმარტებით საიტზე რეგისტრებულმა დაახლოებით 250,000 მომხმარებელმა ლოკდაუნის მნიშვნელობა მიმდინარე წელს მოიწია. მაშინ, როდესაც 2019 წელს ამ სიტყვის მნიშვნელობით მხოლოდ 4,000 მომხმარებელი დაინტერესდა. ამით თბილისის სტუდია დასრულდა. ნახვამდის.